ქუთაისში, სადაც 1994 წლის შემდეგ გარემოვაჭრებით წიგნებს ყიდიან მერია ღია ბიბლიოთეკის მოწყობას აპირებს. წიგნით მოვაჭრეთა განცხადებით ისინი მოხარულები არიან, რომ ბოლოს და ბოლოს ამ სივრცეს მიხედავენ. წიგნით მოვაჭრეები იმედოვნებენ, რომ რეაბილიტაციის შემდეგ მათ ამ ტერიტორიაზე საქმიანობა არ შეეზღუდებათ. ძალიან დიდი სტაჟი გვაქვს წიგნებში მუშაობის და მე მგონი არ დავტოვები ჩვენ მოადგილეს. და მაინც რა შეგვიდნენ? აქ დასაქმეთო სხვაგან გადაგიბა? არა, აქ დასაქმება შეგვიდნენ. უნდა მოეწყოს, რა თქმა უნდა. ჩვენ თანახმავართ, რომ ცოტა ნორმალურად ყველაფერი მოწესრიგდეს ახალა. ეხლა სხვისი თვალით კერა, ჩემი თვალით დანახულითაც არ მომწონს ახლა აქ ეს სიტუაცია რო არის. ამ ღია ბიბლიოთეკას მე მივესალმები ნამდვილად. თან აქ ტენდერი უნდა გამოცხადდესო, როგორც ამბობენს ქალაქის ხელმძღვანელობა, რომ აქ უნდა მოპიკეთდეს და ალბათ როგორც არის ცივილიზებულ სახელმწიფოებში ყველგან არის წიგნის გამოფენა გაუდა და თავისთავად ნახატებიც, მაგრამ ამ ფორმით არა ნამდვილად. ცნობისთვის ღია სივრცეში ბიბლიოთეკის მოსაწყობად პროექტის ხარჯთაღრიცხვა და დოკუმენტაციაც შედგენილია. მერიის მიერ გამოცხადებული ტენდერიც დასრულებულია, თუმცა ვინ გაიმარჯვა ჯერჯერობით უცნობია. ახალი ღია ბიბლიოთეკა იქნება თუ არა ახალგაზრდებისათვის და ტურისტებისთვის მიმზიდველი ადგილი და წიგნებით გარემოვაჭრეები შეძლებენ თუ არა წიგნით ვაჭრობის გაგრძელებას, საზოგადოება ამას ყოფილი ბავშვთა-სამყაროს ტერიტორიაზე ღია ბიბლიოთეკის მოწყობის შემდეგ ნახავს.